კონკურენციაში სააგენტოზე და პირდაპირ ეთერში რამდენიმე წამში შემოგვიერთდება ბატონი ირაკლი ლეკვინაძე, მასთან ერთად მიმოვიხილავთ როგორც ბოლო პერიოდის ანგარიშებს, ასევე ავტობუს ლოკალურ ფასებს და 6 თვის ანგარიშს. მიესალმები ბატონი ირაკლი ლეკვინაძეს, ირაკლი, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ თქვენი დროისთვის, მოკლედ და ესე იგი დავიწყოთ ჩვენი საუბარი თემები დღეს ნამდვილად უrcელი თემები გვაქვს, ასე თქვა გაასაშლელი, აქედან გამომდინარე მოდით დავიწყოთ 6 თვის ანგარიშით, საბოლოო ჯამში და იმ ძირითადი პარამეტრებით და მიმართულებებით, რაც საბოლოო ჯამში მუხდა კონკურენციის აგენტოს მოქმედების არეალში და ობიექტებში, ამიტომ კიდევ ერთხელ თანხდებით ყველანი რომ მარგიქმედების კოეფიციენტი სააგენტოსი არის გაზრდილი და ეს კათინაウრათაც შეიძლება მიიღოთ, იმიტომ რომ მართლაც ეფექტურობის თვალსაზრისით გამოიყვეთა ძალიან მნიშვნელოვანი ვექტორები. გისმეთ ყურადღებით. მეosalmები ჩვენს მაყურებელს ამdro განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, თუ თქვენ როგორც galakhe media-ის წარმომადგენელი ასეთ შესაძებას აკეთებთ, ეს ჩვენ ძალიან გუნდისთვის ძალიან კარგი стиმული და мотиваტორია. აა ჯანს ჩვენ მოგკმედებთ იმ პრიнциპით, რაც არის თავარი, ეს არის работали на конкуренции с пирообведис узумналყოფა ბაზარზე და ყველა ეს ფუნქცია მოვალეობა რა ჩვენს კომპეტენციებში შემოდის რომ მაქსიმალური დატვირთვით და ეფექტურობით უპასუხოთ ყველა იმ მოთხოვნას ჩვენი უწყების მიმართ რომელიც როგორც საზოგადოებებიდან ასევე სხვადასხვა ბიზნეს სუბიექტებიდან შემოდის. რაც შეეხება 6-ს ангаრის ჩვენ გქონდა დაარვაგინეთ საზოგადოებას გავაცანით 6-ს სураთი ამდენიმე დღის წინ. ყველა товар არის ის რომ უკვე პირველი აგვისტოდან სრულყოფილად კონკურენციის ეროუს აგენტოში დაიწყო ფუნქციონირება მომხარებელთა უზრუნველყოფის დეპარტამენტმა. ეს პირველი ნახევარში მიღებული გადაწყვეტილება საქართველოს პარლამენტის მიერ და საბოლოო ჯამში უკვე ემზადებით აქტიურად 2022 წელს პირველი ნოემბრიისთვის, როდესაც ეს დეპარტამენტი უკვე მიიღებს მოქალაქეების განაცხადების მიღებას და დარგობებზე რეაგირებას ასეთის არსებობის შემთხვეശ്ചში. რაც შეეხება სხვა ნაწილებს, გეტყვით რომ ჩვენ 1 ნოემბერს დავასრულეთ ერთი მოკვლევა, სადაც სადაზღვეო და ჰოსპიტალური სექტორის წარმომადგენლები დავობდნენ. დღეს გქონდა სიახლეებში ზუსტად ეს თემა. ის დომინანტური მდგომარეობის ბორტად გამოყენების ფაქტზე საქართველოს ერთ-ერთ რეგიონში ხვალ გავავრცელებთ ჩვენ ოფიციალურ ინფორმაციას ამასთან დაკავშირებით, თუმცა თქვენ ეთერში ვიტყვი რომ არ არის დადასტურებული ეს პროფილტ გამოყენების ფაქტი, თუმცა ორი რეკომენდაცია გავეცით საქართველოსში მოქმედ ამბულატორიულ დაწესებულებებსზე, იმისთვის რომ ის კითხვის ნიშნები რაც გაჩნდა სადაზღვეო სექტორის მხრიდან, რომელიც ხუბობთ ჩივანი ამ კერძო საქმეში, მომავალში ესეთი ტიპის თუნდაც საკითხები იყოს პრევენციულად პრევენციულად არ მოფხრილებს და ეს ამშნელოვანია ჩვენი ასე რომ თხალამ შესახებ უფრო დეტალურად გავაცნობთ საზოგადოებას ეს ეხება ერთის მხრივ дискრიმინაციული მიდგომ스와 განსხვავებული ფასებით მიდგომის განეიტრალებას და მეორეს მხრივ ასევე კონკრეტული კვირის დღეებში რაღაც ოჯახის ეკიმის მომსახურების მიმართულებას. გარდა ამისა ჩვენ ხმები დინარერ რეჟიმში გვაქვს სამი მოკლების თემა, ერთი ეხება ტურისტულ სექტორში არაკეთილსინდისიერი კონკურენციის შესაძლო ფაქტს და დღეს ჩვენ თხელთ არსებული ინფორმაციით და და როგორ შეიძლება მედიოდეს აღნიშნულებ ფაქტს, თუმცა დაველოდოთ საბოლოო შედეგებს, მეore ხება კონკრეტული ადმინისტრაციული უწყების ხრიდან კონკურენციის შესაძლო ფაქტს და ამაზე მემძინარობს აქტორу მოკლევა და მე სამი არის საერთერჯინოს სექტორში ორი მიმართულება ეს არის შესაძლო შეთახმებულიქმედება და ასევე დომინანტური მდგომარეობის შესაძლო განბოროტად გამოყენება. ნახოთ რა შედეგაბამდა ბივალს წელს დასრულდება ამ იმდინარეს 3-დან ორი მოკლება და საზოგადოებას. ანუ წელს რეალურად დიდი მოვლენებია. ძალიან გააქტიურებულია, გეტყვით რომ საქართველოს კონცენტრაციების მემართულება, ანუ ბიზნეს გაერთიანების შემთხვევები, ჩვენ გადამოწმებული გვაქვს 2022 წლის პირველ ნახევარში დაახლოებით 10000-დან კონცენტრაცია, რომელიც საქართველოს განხორციელდა და ჩვენ ამ 20 საჯარო რეესტრის სწავლებასთან ერთად ერთობლივ ერთობლივად ვახორციელებთ. მიმძინარე წელს ჩვენ სამ კონცენტრაციაზე გავეცით თანხმობა. მე მეორე ისო შეთხება, რომდესაც ჩვენ თან შეტყობინების garaში განხორციელდა კონცენტრაცია და ეს ახალ კანონმდებლობიტ უკვე უკვე არის დარგევა რეალურად და ასეთ შემთხვევაში ჩვენ რეაგირებთ შესაბამის საჯარო სანქციით, ეს არის მინდა კომპანიას સાყურად ღებოთ თქვა რომ თუ ორი კომპანია, რომლებიც ცდილობენ გაერთიანებას, მაფიერთობლივი ბრუნვა 20 მილიონ ლარზე მეტია და ტიტულის არანაკლებ 5 მილიონზე ნაკლები, ეს ყველა ვარიანტი შეიძლება თანამშრომებილ კონკურენციის სააგენტოსთან, სხვა შემთხვევაში არის 5%-ამდე ჯარიმა წინა წლის ფინანსური ბრუნვის შემთხვევაში. ორი, ორი ესეთ კომპანია და ჯარიმა - 1 სამშენებლო სექტორში და 1 საგანმანათლებლო სექტორში და ნუ, ოდესაც შეხებ მო რა ჩმოიტანეს განაცხადდი უკვე დადასტურებაზე, ну შეფასება გაუგეთეს და ბუნებრივია დადასტურდა ორივე დახმობა გავეცი ორივეს გაერთიანებაზე, ეხლა მე მდინარეობს საავტომობილო სატრავის სფეროში, ასევე ორი ეკონომიკური სუბიექტის კონცენტრაციასთან დაკავშირებული საქმის წარმოება და ოახლოეს დღეებში ამასაც ამის შესახებაც კი, ამავა აყვეკნებთ ინფორმაციას. ანგარიშებს ეკითხავთ, აუცილებლად ხართ ძალიან საინტერესო მოყევით ის სქემა და ძალიან კარგია რომ კიდევ ერთხელ გავაჟღერეთ მოწოდება ბიზნესთან მიმართებაში. გარკვეული ესე თქვა სამალიანი თამაშის წესების იდენტიფიკაცია. იმიტომ რომ ნუ კი, აბსოლუტურად გეთანხმებით. მე ამას ძალიან ხშირად გისვათ ხოლმე ამ კითხვას და ჩვენს პრივატურ საუბრებში თამაში ძალიან ხშირად ვამახვილებთ ხოლმე აქცენტებს. ეს არის ზუსტად განოძახილი იმისა როდესაც ჩვენ მარკიმედების კოეფიციენტებს აუბრობდით დააშკარათ იმ გაზრდილ მარკიმედების კოეფიციენტზე რაც აქვს უცხებას თქვენი менеджментის პერიოდში რეალურად ეს ყველაფერი მათ შორის დაასტიმულირა საკანონმდებლო ცვლილებებმაс რომ მას დამატებითი სამართლებრივი ბერკეტები შეეძინა კონკურენციის სააგენტოს და ამ სამართლებრივ ბერკეტებმა კიდევ უფრო მოქნილი გახადა საბოლოო ჯამში ოპერირება იგერება თუ არა კიდევ დამატებითი ესე თქვა ასპექტების აღება სამართლებრივი ჭრილში ლეგალურ ჭრილში იმიტომ რომ ძალიან ნიშველოვან საკითხს ხართ შეჭიდებული რასაც მომხარებელთა ოპერებები ქვია რასაც დამატებით ასე თქვა იურიდიული და სამართლებრივი კონტრიბუცია მოიხსნოს. აქედან გამომდინარე, აი ამ კონკრეტ რამ მოლოდინები რა სურათი და ასე ვთქვათ რა შეხედულებები და შესაძლებლობებია. კი, ანუ სამი მთავარი ფუნქციი შესრულებელია დღეს საქართველოს კონკურენციის ეროვნისა აგენტო. პირველი ეს არის კონკურენციის კანონმდებლობა, რომელიც ასრულება ადამიანებიო ჩვენ товарია და აღნიშნეთ თქვენ უკვე რომ 20 20 წლიდან უკვე განახლებული კანონმდებლობის და გაძლიერებული კანონმდებლობის ა პირობებით ოპერირებთ რამაც მნიშვნელოვნად გაზრდა ჩვენი კომიტეტ unitarity-ობა მეორე ნაწილი ეს არის ანტიდემპინგური კანონმდებლობა ახსრულება სადაც ჩვენ ძირითადად სარეკომენდაციო დოკუმენტის წარდგენის ფუნქცია გვაქვს თავრობასთან რომელაც აბულო გაწყვეტેલાა unda მიიღოს და ქვევით ყვირომ მიუხედავად იმისა რომ ეს კანონმდებლობა ერთ წელზე მეტია ძალაშია ჯერჯერობით ზოგადად განაცხადდი ანტიდემპინგურ პროცესთან რომ რაიმე შესაძლო დარღობა კონდეს ადგილი კონკურენციის აგენტოში არ შემოსულა то месан тавар били. Се ра заинтересоа, схваტაშორის, არის ყოველთვის 2014 წლიდან მოყოლებული, როდესაც მიმდინარეობს განცხადება ეს იმპულსები ბიზნესის მხრიდან მომდინარეობს, რო ფორსირებულად დააჩქარეთ антидембігури კანონის შეება. გახსოვთ ეს დისკუსიები? ძალიან კარგად მახსოვს და ძალიან ერთი წელია მართლა კანონი გაშვებულია უკვე და ძალიან საინტერესოა და ჩემთვის პირად ძალიან გასაკვირია რომ არცერთი განაცხადა ამას აქვს თავს ლოგიკური ახსნა ეგ არის რომ სოფლობაზარზეც ეს როგორც ადგილობრივი ბაზარი შეცვლილია გარკვეულწილად კომუნკтура და ის სექტორები, რომლებიც ამას პრობლემურად თვლიდნენ, დღეს შეიძლება მათთვისაც აქტუალური აღარ არის. მეორე, ვინც დღეს თვლის, რომ შეიძლება აქტუალურია და ანუ ეს შეიძლება იყოს აგროკომპანიები ძირითადად მიუთითებენ, რომ ნუ მათ განცხადის სირთულეზე თუმცა ეხა ლოგიკურია, ამიტომ რო ჩვენ ткиცებულობები გჭირდება, მათ მხრიდან წარმოდგენილი დავალებულებები გვაქვს, PTEOs-თან დავალებულებები გვაქვს. საერთშორისო საოჯახო ხელშეკრულებების ფორმატში და ბუნებრივია ხეს უნდა იყოს გამართული პროცესი, რომ საბოლოოდ შედეგამდე მივიდეთ. და მას ასევე ჩვენ შეიძლება ეს ავხსნათ იმით, რომ შეიძლება ამ კანონდებლობის მიღებამაც ერთგვარი პრევენცია გააკეთა ამის სიგნალები ჩვენ მქონდა მას შემდეგ რაც კანონდებლობა ძალაში შევიდა. ასე რომ შეიძლება ეს ამით ავხსნათ ეხლა ეს ამბავი, თუმცა კარგია რომ კანონდებლობა არსებობს, იმტომ რომ ადრე თუ გვიან ეხლა თუმს გავსი ფაქტი იქნება და ადგილობრივი ინდუსტრიიდან ეს იქნება დადასტურებული ბუნებრივი რეაგირების ბერკეტი ქვეყანას გააჩნია, ისევ როგორც სხვა ქვეყნებს. თან რო მეუბრუნდები ხართ თავს. კი, კი, გძანეთ. ხო, პარალელთა უფლებების დაცვა სამაჟ უკვე მოგახსენეთ, ჩემზადებით აქტიურად გვაკკაწერილი სამკმნადო გეგმა 1 ნოემბრიდან და მივყვებით. აქტიურად დავიწყებთ შეხვედრებს მათ შორის მედიასთან, ექსპერტულტრეებთან და ბიზნესთან სექტემბრის მე-2 ნახევრიდან, რომ აუხსნათ დეტალურად ძირთადი საკითხები, რაც ავმართულებით არის. შეიძლება ითქვას, რომ ამ ეტაპზე ყველა შესაძლო ცვლილება გამდელოს ფასაში, რომელიც შეიძლება კონკურენტსა აგენტოს ჭირდებოდეს ამოწურულია. პროცესში მუშაობის პროცესში იგივე ოხვარაველთა უფლებების ნაწილის იმპლემენტაციის დროს თუ დავინახავთ, რომ რაიმე საკანონმდებლო არის, კი პარლამენტთან გარდა ძალიან აქტიურ კომუნიკაციაში, საკანონმდებლო და რგობრივი ეკონომიკის კომიტეტთან და ბუნებრივი შესაძლებლობაც იქნება და ბუნებრივია ამ საკითხის აქტუალურობიდან გამომდინარე ამ ამ ერთულებითაც ვიმუშავთ. კი ბატონო, დაუბრუნდეთ ნავთობის ბაზარს. და თქვენ ახლა როგორც ახსენეთ, ანუ სწავლობთ ორი კომპანიის შესაძლო კონცენტრაციის საკითხს და შესაბამისად მე ძალიან კარგად მახსოვს აი ეს პერიოდი, შეიძლება ითქვას, რომ ეს იყო ერთწლიანი პერიოდი და ჩვენ ამაზეც ვისაუბრე არაერთხელ, რომ ა ბაზარზე შეინიშნებოდა გაჯანსაღების ნიშნები. შეინიშნებოდა, რაც მე თავიდან ბოლომდე აისახებოდა რაღაც მოკლევადიანი პერიოდის განმავლობაში მათ შორის ტარიფებზეც და იგივე კორპორატიულ პარიტეტზეც. ეხლა ჩვენ გვახსოვს ძალიან კარგად ამquela prehistorica და ეგ ივე, როდესაც კარტერულ გარეგებებს ზე იყო საუბარი შესაძამისი სანქცირებათ გვახსოვს машин баტორი ბარაბაძის ხმજვანელობის პერიოდში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გვახსოვს ძალიან კარგად ეს პრო ისტორია. აი დღეს რა სურათია და რა ტიპის პრეცედენტი დადგა კონკრეტულად, თუ ეს არ ეწინა ამდეგობა ცხადია ეგ ივე, გამოძიების და მოკლევის ინტერესებს, თუ შეიძლებათ, რომ აი კონკრეტული დეტალები უამბოთ ჩვენს მრავალრიცხოვან მაყურებელს. ხო, ორი განკანებულ პროცესია, მოკლედ, კონცენტრაციასთან დაკავშირებით რა განაცხადიც გვაქვს მე ეს ერთი ეს არის ერთ-ერთი მსხვილი მოთამაშის მიერ, რამდენიმე ათეული ავტოგასამართი სადგურის იჯარის აღებასთან დაკავშირებული პროცესის შეფასება ხوار იქნება ეს თავსებადი ან არათავსებადი კონკურენტულ გარემოსთან და ამას უახლოეს გếpში წარვადგენთ. მეორე ნაწილი არის უბრალოდ მონიტორინგის პროცესი, რასაც ჩვენ ფასწარმოქმნასთან დაკავშირებით ვაფასებთ. ა ბაზრის გაჯანსაღებას რაც შეეხება, ახლა მონიტორინგის შედეგებიდან გამომდინარე, გაჩნდა რა პერიოდ შეედარებით, თუ ჩვენ შეედარებით, მაგალითად 2012-2013 წლის პერიოდს, როდესაც მართლაც ბაზარზე იყო დაახლოებით 8 იმპორტიორი, იყო 5-10 სალოქსელის კომპანია და გვახსოვს იგივე ტაბლოთს ფასები, თითქმის იდენტური, თაიგივე ტიპის საწავოზე, ამ პერიოდთან შედარებით ბაზარი მნიშვნელოვნად გახსნილია. ანუ დღეს ჩვენ გვაქვს პროპორციას საწალო ბაზარზე 5-6 ქსელი. სამწocentი დანერჩენიクセლებები 40% იმპორტის ბაზარზე ყავს დაახლოებით 40-მდე იმპორტეორი კომპანია და განსაკუთრებით რაცია ფიჭაროები გაჭთა საწავის ბოლო მიმდინარე წელს ამitharebiდან ქრტული ვითარებიდან გამომდინარე ეს იმპორტერთა რიცხვი კიდევ უფრო მეტად გაზრდილენ ამ კუთხით ხარო შევადოთ ბოლო 10 წელსში რა მოხდა ბაზარზე ბაზარი მნიშვნელოვნად გახსნილია თუმცა არის საკითხები რომელიც რომ იყწებს მაღალ საზოგადოებრივ ინტერესს, მათ შორის ჩემ თქვენი ჩვენ უອმრავი ხობრის, როდესაც ფასები კორექტირება ხდება და ماشي ვართ ჩვენ კარგადი ციტ ამ სოფლევ ბაზარზე არსებულ ფასებთან და მ товарი კითხვა არის ხო სულ როცა ძირდება, საფათრათუ ძირდება, როცა გარეთ ბაზარზე ფასები იაფდება, ეგრევე რატო არ არის ახები და სწორედ იმისთვის რომ საზოგადოების კითხებს უპასუხოთ, ჩვენ ვაკეთებთ ამ მონიტორინგის процесс მდინარე წელსაც გრძელდება ეს მონიტორინგი სულ რამენი მე დღეში უკვე 1 აგვისტოს მდგომარეობით არსებული ვითარებას გამოაქვეყნებთ და თქვენ ნახશોთ ჩვენი წინა დოკუმენტი რომელიც შეაფასა იანვარ-აპრილის პერიოდი იყო მაშინ პრემიერმინისტრის განცხადებაც რომელიც ეფუძნებოდა კონკრეტულ ინფორმაციას და აპრილის თვე იყო ოდნავ განსხოვებული, განსხოვებით схვაтвоებისგან, შესაძაც პრაქტიკულად მიყებოდა საქართველოს არსებული ტენდენციები მსოფლიო ბაზარზე არსებულ ვითარებას. ამასთან დაკავშირებით ჩვენ შეფასება გავაკეთეთ, დავსვით შეკითხვები მსხვილ მოთამაშეებთან, მივიღეთ რიგი განმარტებები და ბუნებრივია ეს პროცესი ეს პროცესი გრძელდება. ეხლა თავარია, ჩემ რაც შემიძლია გითხრათ, ბოლო მონაცემებით არის ის, რომ მსოფლიო ბაზარზე ფასების შემცირების ტენდენცია მიმდინარეობს, კურსი, მოიხსენებათ გამყარების ტრენსაც ჩვენებს. ამიტომ ამ ვითარებიდან გამომდინარე, ჩვენ აი აგვისტოს პირველ ნახევარში განსაკუთრებით ბოლოდინი გვაქვს, რომ ფასების კორექტირება შემძირების მიმართულებით მოხდება. გამომდინარე ამ ვითარებიდან, თუმცა წлис ბოლომდე რთულა აი მე პროგნოზის გაკეთება, იმიტომ რომ თვითონ გარებაზრებზეა ძალიან არასტაბილური ვითარება და ეს შეიძლება ნებისმიერ დროს неписмер дро შეიძლებაიცvalueOf. თუმცა კიდევ ერთხელ ამბობ, რა ხდება ზოგადად ბაზარზე საწავობის მემართულებით, ეს ძალიან დეტალურად იქნება წარმოგენილი ჩვენს ანგარიშებში და ნებისმიერ დაინტერესებულ ხარეს ექნება ამის გაცნობის საშუალება. კი ბატონო, და ბოლოს ჩვენი საუბრის ბოლოს არ შემიძლია არ გითხოთ მედიკამენტების ფასებთან დაკავშირებით. ეს თემა გახდა აქტუალური მას შემდეგ, რაც ჩვენს მეზობელ თურქეთში არის ინფლაცია. და იმ პაციურმა მაჩვენებლებმა შეიძლება ითქვას, რომ ყველანაირ მოლოდინს გადააჭარბა საბოლოო ჯამში. ა მე ასევე ძალიან კარგად ვაცნობიერებდა, მე ისმის, რომ თემა არის ძალიან სენსიტიური, ამიტომაც ძალიან ფრთხილად ვეკიდები ამ საკითხს როგორც ყოველთვის, იმიტომ, რომ არაერთი პოლიტიკური პარტიის ინシმულაციის ზაგანი გახდა საქართველოსში მედიკამენტების ფასები. აქეთა გამამდინარეა, აი საბოლოო ჯამში, როგორია თქვენი მოლოდინები ჯამში, რა არის რეალობა? და აქედან გამომდინარე, ანუ თურქეთში არსებული ინფლაციური პროცესები, რომელიც ხდია მეორე ფალკეულ მიმართულებებ ზე, აღთენის გავლენას, რაღაც თქმა უნდა, ფასნამატის კუთხით, შეიძლება თუ არა საქართველოში ის მართლაც მნიშვნელოვანი რეფორმა, რომელიც მედიკამენტების ფასების გარკვეულ კალაპოც უკავშირდება, გარკვეულწილად დააყენოს ტურბულენციის ზონაში. ანუ შეიძლება თუ არა თურქეთში დაწყებული მაინფლაციამ გავლენა მოახდინოს საქართველოს მედიკამენტების ფასებზე. კი ბატონო, პირველ გეტყვით იმას რომ ჩვენი მონიტორინგ როდესაც დასრულდა, ჩვენ 13 რეკომენდაცია წარვადგინეთ და ჯანდაცვის სამინისტროს მიმართულებით და მიმდინარეობს რეფორმების პროცესი, რომელიც გულისხმობს საქართველოს ფარმაცევტული ბაზრის გამჭirrვალობის და კონკურენტუნარიანობის ზრდის მიმართულებით გარკვეული ნაბიჯების გადადგმას და აქ თავი ჩვენ ვთქვით, მაშინ რომ ნიშნავონია ელექტრონული რეცეპტები, ნიშნავონია ჯენერიკული რეცეპტები და ნიშნავონია კონტროლის გაძლიერება იმ მარკეტინგის ინდიციერმა, მარკეტინგის ფაქტებზე, რაც იწვევს საქართველოს ძალიან მაღალ ფასებს. დღესაც იყოს ხალხურ ძალიან საინტერესო ინფორმაცია, რომდესაც აუ რეცეპტოთ გაცემულ მედიკამენტებთან დაკავშირებით საქართველოსა და რეგიონებში რამდენიმე აფთიაქი იქნა დაჯერიმებული და ნიშნულოვანი ეს კონტროლის მექანიზმი. ჩვენ რაც ვიცით და ამ კომუნიკაციაში ძალიან აქტიურად ვართ, ნამდინარობს ეს რეფორმების პროცესი და ეს აუცილებლად თავის შედეგს დადებს. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან ბევრი კარგი რეფორმა არის დაწ შეული ჩანდაც სამინისტროში რაც საბოლოო ჯამში აფთიაქი მედიკამენტები опроснат гельми саწნო მეдикаменти სამართლიან фасаდ unda uzurgnalqos titheuli mokhalagistvis meore natiili iqo soret es premier's initsiatiivit farmatsevtuli ა ბაზრის გახსნა თურქეთიდან იმპორტირებული მედიკამენტებით, ანუ მან ბაზარი მანამდეც გახსნილი იყო უბრალოდ არისო პარალელური იმპორტის შესაძლებლობა კომპანიები რომლებსაც მაგალითად მუშაობდნენ თურქეთის ბაზარზე განსხვავებული პირობებით და საქართველოსში განსხვავებული პირობებით ფასებ შორის სხვაობა იყო სოლიდური და ეს იყო დაახლოებით 400-500 და ხშირი შემთხვევაში 800 პროცენტეანი სხვაობაც კი ერთ წარმოdevkit და ერთ ლარიანი მედიკამენტი რამდენჯერმე ძვირი ღირდა პირობითად საქართველოს შესწირ პირობითად რო ავიღოთ. ეხლა სამწუხაროდ იყო ხო ბოლოს ინფორმაცია რომ ამ გახსნამ უზრუნველყო ის რომ საქართველოს داخل 70 პროცენტიანი კლება იყო რიგმედიკამენტებ ზე რომელიც ამ პროცესამდე საქართველოს მოხალხეებს ხელით გაგ რეგიובה თურქეთიდან როდესაც იქ ყიდულობდნენ ამ მედიკამენტებს და ეს პროცესია, როგორც ვთქვა, ამ კუთხით მნიშვნელოვანი, მნიშვნელოვანი ხელმისაწვდომობა განაპირობა. რა თქმა უნდა, თურქეთში ინფლაცია, იქ იყო საუბარი რომ სადღაც 30-35% ანი ზრდა მოხდა იქ წარმოებულ მედიკამენტებზე, ბუნებრივია ხა ამ ცვლელებებისგან დაზღვეული არავინ არ არის, მაგრამ ხა წარმოიდგინეთ რომ არ იყოს ღaxsნილი პარალელური იმპორტი თურქეთიდან და ამ პირობებში რაფასები გექნებოდა მე ეს ფიქს აბსოლუტურად 500 800 პროცენტიანი თუ ასე სოლიდური સ્વાობები, თუმცა ეხა ეს გარკვეული ცვლაა იმ ბაზარზე, ვუნებრივია შეიძლება ჩვენთანაც აისა ხს მაგრამ ეს არ არის იმედა ნიშნავანი რამდენადაც თვითონ ის პროცესი რაც თურქეთის ბაზრის გახსნის შედეგად მიიღო ეფექტი საქართველოს მოსახლეობამ და აი თქვენს შეგიძლიათ ნახოთ ჯანდოტის სამინისტროს მიერ პირველად გამოქვეყნებული ინფორმაციებში თუ რადანა ზოგის გაკეთება შეძლო საქართველოს მოქალაქეებთან ყველაზე მოთხოვნადი მედიკამენტების შეძენის პროცესსა ეს ძალიან მნიშვნელოვანია ეს ორხაზი ორი მიმართულებით რეფორმა და ვფიქრობთ რომ ამ კუთხით პროცესები კიდე გაგაზდდება და გაგაზდდება კი ჩვენ ამაზე არაფერ თგუისაუბრებთ არაფერ უსაუბრებთ ძალიან დიდი მადლობა ბატონო ირაკლი ტრადიციულად საინტერესო დისკუსიისთვის და საუბრისთვის ჩვენ ხადია კონკურენციის სააგენტოს კიდევ არაფერ დააურუნდებით და თქვენთვის ყოველთვის ღიაა ჩვენი ეთერის კარი და დიდი პატივია თქვენი მასპინძლობა